დღეს ორგანიზაცია უფლება დამცველის ინიციატივით თბილისში კავკასიის სახლში რუსთავის თეატრთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა, რომელსაც რუსთავის თეატრის ის მსახიობები დაესწრნენ, რომლებიც დასში წლების განმავლობაში რიცხვებოდნენ. შეხვედრაზე მსახიობებმა თეატრში დაბრუნება მოითხოვეს, დღესვე ის წერილები წარმოადგინეს, რომლებიც პრემიერ-მინისტრის აპარატსა და კულტურის სამინისტროში გააგზავნეს. ჩვენ უფლებადამცველთა და გაერთიანებას მოგმართ რუსთავის თეატრის მსახიობებმა, რომლებიც არიან შეწუხებული იმით, რომ უმიზეზოდ იქნენ ისინი განთავისუფლებული 2011-2012 წლებში. ჩვენი მოთხოვნები არის, რომ დაუპოვნებლივით დაბრუნებული ეს ხალხი, ჩვენ წერილი გავაგზავნეთ უკვე პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის და კულტურის მინისტრ გურამ მოდიშარიას სახელზე, აგრეთვე პროკურატურაში გადავაგზავნეთ წერილი და ვითხოვთ იმ ფინანსური დარღვევების გამოძიებას, რომელიც ხდებოდა ამ წლებში რუსთავის თეატრში.